მოგესალმებით ძვირფასოსმენელებო, დღეს მე შევადარებ ადოლფ ჰიტლერს და იოსებ სტალინს. ძალიან საინტერესო იქნება მათი შედარება. სანამ დავიწყებდე ამ შედარებაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მე-20 საუკუნეში მართლაც ეს ორი მნიშვნელოვანი ადამიანი მოღვაწეობდა. ყველაზე თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები იყვნენ ესენი. Ну, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები იყვნენ მე-20 საუკუნეში და ყველაზე მეტად მიიქციეს ყურადღება. ზოგადად მე-20 საუკუნეში ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი იყო ყველანაირ დარგში, ეს იქნებოდა სპორტი, მეცნიერება, ხელოვნება, ლიტერატურა თუ ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი იყო და ბევრი გამოჩენილი ადამიანი, როგორიც არის ნიკოლა ტესლა, ზიგმუნდ ფროიდი, ალბერტ აინშტაინი, პელე და ესეთი ხალხი მოღვაწეობდა მე-20 საუკუნეში. Ну, პელე ხლაც ცოცხალი არის, მაგრამ ადოლფ ჰიტლერი და იოსებ სტალინი ეს სხვა დონე არის. ესეთი პოპულარული ტიპები ალბათ მე-20 საუკუნეში არც არავინ ყოფილა. ერთი იყო ადოლფ ჰიტლერი, ნაცისტური პარტიის ლიდერი 1933-დან 1945 წლამდე, ხოლო იოსებ სტალინი საწინააღმდეგო პარტიის ლიდერი იყო და საწინააღმდეგო ქვეყნის საბჭოთა კავშირის ლიდერი იყო. კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივანი იყო 1922 წლიდან 1953 წლამდე. ანუ სტალინი ბევრად დიდი ხანი იყო მართველი, ვიდრე ადოლფ ჰიტლერი. მათ საერთო აქვთვის, რომ ორივეს ტრაგიკული ცხოვრება ჰქონდა, მძიმე ბავშვობა და ასე შემდეგ. შედარებით კარგ პირობებში გაიზარდა ადოლფ ჰიტლერი. მდიდარი არც ჰიტლერი არ იყო, არც სტალინი, მაგრამ სად ეხა ბრაუნაუ ავსტრია და სად თბილისის გუბერნია გორი, ხო დიდი სხვაობაა, ხო? 1899-ში დაიბადა ჰიტლერი, ხოლო სტალინი 1878-ში, ანუ უფროსი იყო 11 წლით უფროსი იყო სტალინი ჰიტლერზე. ჰიტლერის ბავშვობა ნამდვილად მძიმე იყო, მას მამა ექცეოდა ცუდად, თან მისი დედმამა როგორიც ყველი იყო, ანუ მამის დედა მისი ნათესავები იყვნენ და მამამისი ექცეოდა ცუდად. შემდეგ სახლიდანაც წავიდა, მამა მოუკვდა, ბავშვობაში მოუკვდა მამა. შემდეგ წავიდა ქალაქიდან ბრაუნაუდან, ვენაში ჩავიდა იმიზნით, რომ მხატვარი გამხდარიყო, ვერ გახდა მხატვარი. შემდეგ მოიხიბლა ნაცისტური იდეით, იმიტომ რომ მაშინ გერმანიაში ნაცისტური იდეები მართლაც იყო, იმიტომ რომ გერმანია უკვე ნაციონალისტური ქვეყანა იყო. ანუ ეს ნაციონალიზმი წამოვიდა ვაგნერის მუსიკიდან, გერმანული სული რაღაც იქიდან წამოვიდა და უკვე ანტისემიტები იყვნენ. ანტისემიტები მან გაიცნო ავსტრიაში და იქცა ანტისემიტად. აი 20 წლისა, 22 წლისა უკვე ანტისემიტი იყო ადოლფ ჰიტლერი, ყველაფერს ებრაელებს აბრალებდა. შემდეგ პირველი მსოფლიო ომიც ნახა, შემდეგ პარტიაში შევიდა, პარტია ჩამოაყალიბა, არ ჩამოუყალიბებია, მაგრამ შევიდა ის პარტიაში, სადაც ლიდერი გახდა და ბოლოს უკვე მთავრობაშიც მოვიდა. ანუ მსგავსი ისტორია აქვს დაახლოებით იოსებ სტალინს. მასაც რთული ბავშვობა ჰქონდა, მამამისი მას ფიზიკურად არ უსწორდებოდა, მაგრამ სახლში ფაქტიურად არც იყო. ანუ მამებთან მათ კარგი დამოკიდებულება არ ჰქონდათ, არც სტალინს, არც ჰიტლერს. სტალინი სწავლობდა სასულიერო აკადემიაში, იგი შეუერთდა მარქსისტებს. ანუ განსხვავება იყო ის, რომ ის მოიხიბლა ანტისემიტებით, ჰიტლერი, ხოლო ის პირიქით მარქსისტებს შეუერთდა და გახდა მარქსისტი. ამის გამო გარიცხეს საერთოდ და დაუახლოვდა, უფრო იმდენად დაუახლოვდა მარქსისტებს, რომ ბოლოს მთავარ ლიდერთან, ლენინთან მივიდა და დაიწყეს ერთად რევოლუციაზე ფიქრი. რამოდენიმეჯერ იყო სტალინი დაჭერილი ციხეში, ჰიტლერიც დაჭერილი იყო ერთხელ იყო ციხეში, იმიტომ რომ მან ლუდის პუტჩი მოაწყო ბავარიაში და რაღაც სახელმწიფო განატრიალება უნდოდა და ვერ მოახერხა, დაჭერილი იყო კიდევაც. სტალინიც რამოდენიმეჯერ იყო ციხეში დაჭერილი, ციმბირში ასახლებდნენ, გამოიქცეოდა, რაღაცა გაფიცვებს მოაწყო და ეს გაფიცვები იყო კომუნისტების სტილი, სადაც კი რამე გაფიცვა იყო, იქ კომუნისტები ერივნენ, მუშების და კლეხების გაფიცვა. სამჯერ ის და ის ციხეში და შემდეგ სამივეჯერ გამოვიდა.
ორივე მოვიდა ხელისუფლებაში, ანუ ის გახდა ნაცისტური გერმანიის ლიდერი 1933-ში, ხოლო სტალინი 1922-დან, მაგრამ სრულად დამოუკიდებლად 24-დან მართავდა საბჭოთა კავშირს, იმიტომ რომ 22-დან 24 წლამდე ლენინი მაინც ცოცხალი იყო და 100%-ით ვერაფერს ვერ აკონტროლებდა ტროცკის იყო მაშინ, ხოლო ჰიტლერი 33-დან როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში, ჰინდენბურგი მალევე მოკვდა და იმ ხელა ძალაუფლება მოიპოვა, რომ პირველი პირი თვითონ იყო და რასაც უნდა იმას აკეთებდა. სტალინი ესე არ იყო, სტალინმა ნელ-ნელა მოიპოვა ძალაუფლება, ჯერ 22-დან 24 წლამდე იყო ცენტრალური კომიტეტის დივანი კომუნისტური პარტიის, მაგრამ ლენინი ცოცხალი იყო, იქ ტროცკიც იყო, მერე ტროცკი განდევნა საერთოდ გააგდო პარტიიდან და შემდეგ საერთოდ გაასახლა ქვეყნიდან, შემდეგ საერთოდ მექსიკაში მოაკვლევინა, ასეთი დაუნდობელი იყო სტალინი. ორივე აწვებოდა თავის იდეას ბოლომდე. ჰიტლერი აწვებოდა ნაციზმს ბოლომდე და რასიზმს სტალინი კომუნიზმს. ანუ ამ იდეის გასაკეთებლად ორივე მზად იყო, რომ მილიონობით ადამიანი დაეხოცათ. ანუ რეალურად სადისტები იყვნენ ისინი, რაღაც ჯანმრთელი ადამიანი არც ერთი არ იყო. ადამიანი რომელიც რაღაცა 20 მილიონ ადამიანს დახოცავს და 30 მილიონ ადამიანს, ეხლა ფიზიკურად თვითონ არა, მაგრამ ხელს მოაწერს ბრძანებას, ის არ შეიძლება ჯამთელ ადამიანად ჩაითვალოს. ანუ იდეის გასაკეთებლად ყველაფერს აკეთებდნენ. ანუ ეს ორი ადამიანი, სტალინი და ჰიტლერი, ანუ ამ საშუალებას იყენებდნენ მართლაც მაკიაველის გამოთქმა, მიზანი ამართებს საშუალებას. თავარი იყო მიზანი გაეკეთებინთ, მიზანი ბოლომდე მიიყვანოთ. ეს საშუალება იქნებოდა მილიონობით ადამიანი თუ რავი რაღაცა ქვეყნების დაბომბვა და დაპყრობა, მათთვის ნიშნულობა არ იყო და ორივე მას ეგეთ რაღაცებს აკეთებდა მართლაც. ჰიტლერის პერიოდშიც მილიონობით ადამიანი დაიხოცა, სტალინის პერიოდში უფრო მეტი ადამიანი დაიხოცა, ახლა 20 მილიონამდე ადამიანი არის დახოცილი სტალინის რეჟიმის დროს. ანუ ორივე იყო ტირანი, ორივე იყო მკაცრი მართველი. ეს ამაზე ლაპარაკი არ ძღვს, უდავო არის ეს. ხასიათით ისინი განსხვავდებოდნენ, ნამდვილად განსხვავდებოდნენ. მე ორივეს ბიოგრაფია ვიცი, ჰიტლერის და სტალინისაც წაკითხული მაქვს მათი წიგნები, ჩემი ვიდეოებიც დევს, ადრე დავდე ეს ვიდეოები. ნამდვილად განსხვავებულები იყვნენ ორივე ერთმანეთისგან ხასიათით. ჰიტლერი იყო უფრო ნერვიული, ფეთქებადი და უფრო აგრესიული პიროვნება, ემოციური ადამიანი იყო. მის გამოსვლებში ჩანდა ეს, რომ ის უფრო ემოციური იყო და სიგიჟემდე უყვარდა გერმანია, ანუ ფანატიკურად უყვარდა გერმანია და გერმანელი ხალხი. ანუ ესე უყვარდეს კაც თავისიერი, მე მეორე ადამიანი არ მახსენდება. უამრავი პატრიოტი გვინახია ისტორიაში, ჩვენც კი ყავდა მერაბ კოსტავა, ზვიად გამსახურდია ილია ჭავჭავაძე, მათ ძალიან უყვარდა საქართველო, დავით აღმაშენებელი, ნიკოლო მაკიაველი ძალიან უყვარდა იტალიელი ხალხი, ასე ვთქვათ, ასევე რომაელ იმპერატორებს იულიუს კეისარს უყვარდა თავისი ხალხი, ალექსანდრე მაკედონელს უყვარდა თავისი ხალხი. ანუ ბევრია ისტორიაში, რომელსაც თავისი ხალხი უყვარდა და იყვნენ პატრიოტები. მუსოლინის უყვარდა იტალიელი ხალხი, მაგრამ როგორც ჰიტლერს უყვარდა გერმანელები, ნუ ეგრე არც ერთი ადამიანი არ მახსოვს. ფანატიზმში გადაზდიოდა ეს, რომ უკვე რეების ჯეროდა ადამიანს, რომ ყველაზე სუფთები და ყველაზე ჭკვიანები და ყველაზე ძლიერები იყვნენ გერმანელები. იმდენად შორს წავიდა, ესე შორს არც ერთი კაცი არ წასულა. ყველას უყვარდა თავისი რაღაცა, ყველა პატრიოტს უყვარდა თავისი ხალხი, მაგრამ ესეთ რაღაცას არავინ არ გაღადებდა, რომ სუფთა რასა, არიელები, წმინდა რასა, ყველაზე ძლიერი, ყველაზე ინტელიგენტი რასა და ასე შემდეგ. ესეთ რაღაცას მარტო ჰიტლერი გადაგებდა და ნაცისტური გერმანია. სტალინი განსხვავებული ადამიანი იყო, უფრო წყნარი, ცბიერი, არ უყვარდა ზედმეტი ლაპარაკი, ემოციური არ იყო. აი თქვენ ვერ ნახავთ ეს ვიდეო, სადაც სტალინი ყვირის ან მსგავს რაღაცებს აკეთებს. ანუ სხვაობა არის, სტალინი უფრო დინჯი იყო და წყნარი, უფრო განკარგულებებს გასცემდა ვიდრე ყვიროდა და ასე შემდეგ. სტალინი იყო კომუნისტი, მაგრამ აი ეგეთი ფანატიკური კომუნისტიც არ იყო, როგორც ლენინი და მარქსი და ტროცკი იყო. ცენტრისტი კომუნისტი იყო, სადღაც შუაში იყო. ეგეთი გაგიჟებული კომუნისტიც არ იყო, შუაში იყო ცენტრისტი. ძალაუფლება გამოიყენა მან, ანუ ბოლომდე არ მიაწო კომუნიზმს. ბოლომდე რომ მიწოლილიყო ის, ნუ კომუნიზმში ესე წერია იდეოლოგიაში, რომ საერთოდ სახელმწიფო უნდა გაუქმდეს, ფული უნდა გაუქმდეს, რელიგია უნდა გაუქმდეს და საერთოდ სოციალურ სტატუსი არ უნდა არსებობდეს.
ანუ ესეთი რაღაცა სტალინის დროს არ მომხდარა. ფაქტია, ბოლომდე რაღაცებს მიყვა, ბევრ რაღაცას მიყვა კომუნიზმიდან, მაგრამ ყველაფერს ბოლომდე არ მიყვა და ლენინი და ტროცკი აპირებდნენ, რომ ბოლომდე მიყოლოდნენ. აი განსხვავება იყო მათ შორის. ასევე სხვაობა იყო ის, რომ სტალინი ლიტერატურით დაინტერესებული იყო, ძალიან ბევრ წიგნს კითხულობდა. ეხლა ზუსტად არავინ არის, რამდენი წიგნი აქვს აკითხული, ზოგი ძახეს 1000-იო, ზოგი უფრო მეტი ძახეს, მაგრამ ცნობილი ფაქტია ის, რომ ბევრ წიგნს კითხულობდა. ამის სადასტურო ფაქტებიც არსებობს, იმიტომ რომ ხელს აწერდა, თვითონ კომენტარებიც არის, ის მუზეუმში არის, თუ აღვწდები კომენტარები, სადაც აი რაღაც წიგნს აიკითხა და ბოლოში კომენტარს წერდა. ბევრ წიგნს კითხულობდა და მას ნამდვილად უყვარდა წიგნები და საერთოდ წიგნები, ვისაც უყვარს, ის ნაკლებად ფიქრობს თვითმკვლელობაზე. აი სხვაობა ჰიტლერსა და სტალინის შორის. ჰიტლერს არ უყვარდა წიგნების კითხვა, არ კითხულობდა წიგნებს. ახლა ისეთი იმის თქვაც არ მინდა, რომ არც ერთი წიგნი არ ქონდა მას წაკითხული, ქონდა რამოდენიმე წიგნი წაკითხული, მაგრამ აი ესე რომ სისტემატიზირებულად როგორც სტალინი კითხულობდა წიგნებს და ლიტერატურით როგორც სტალინი იყო დაინტერესებული, ჰიტლერი ეგრე არ იყო დაინტერესებული და მართლაც მარტივად მოიკლა მან თავი. მაგრამ მარტო ამიტომ არ მოუკლია თავი, რა თქმა უნდა, ის დამარცხდა და იმდენად ამაყი ადამიანი იყო, რომ ვერაპატია საკუთარ თავს, რომ ის დამარცხდა და გერმანელებს უღალატა, ასე ვთქვათ, ვერ მოიგო ომი, სოფლიო ომი დაიწყო, მაგრამ ვერ მოიგო ომი. ბოლოს გერმანელებსაც აბრალებდა ამ ყველაფერს, მაგრამ მან ვერ აიტანა დამარცხება და მაგიტომ მოიკლა თავი. ჰიტლერი კითხულობდა ნიცშეს, ნიცშე მოსწონდა მას, ახალგაზრდა ნიცშე. ახალგაზრდობაში ნიცშე, იცით თქვენ, რომ იყო ნაციონალისტი, ანუ გერმანელების იმედი მას ჰქონდა და ასე ვთქვათ, ანტისემიტურ განცხადებებს აკეთებდა თავის წიგნებშიც, რაღაც ებრაელებს კარგად არ მოიხსენა და შემდეგ ეს წარმოდგენა შეიცვალა და პირიქით გერმანელების კრიტიკა დაიწყო ნიცშემ. ეს ნიცშის ვერსია, რა თქმა უნდა, ჰიტლერს არ მოეწონებოდა. მსგავსება ამ ორ ადამიანს შორის არის ის, რომ ორივეს მილიტარისტული პოლიტიკა ჰქონდა, ანუ რა, შეიარაღება ორივეს ძლიერი ჰქონდა და მიზანმიმართულად აწარმოებდნენ იარაღებს, რაც უფრო ძლიერი შეიარაღება ექნებოდა, მით უფრო კარგი იყო ამათვის. ორივეს ჰქონდა ტოტალიტარული რეჟიმი, სტალინს თუ ყავდა კგბ, ჰიტლერს ყავდა გესტაპო, იგივე ფუნქციას ასრულებდა ორივე. ტოტალიტარიზმი იყო ორივე ქვეყანაში, ნაცისტურ გერმანიაში და საბჭოთა კავშირშიც. ასევე მათ ჰქონდათ საერთო ის, რომ ორივეს აღმერთებდნენ. ჰიტლერის კულტი იყო ჩვეულებრივ გერმანიაში, ასევე საბჭოთა კავშირში სტალინის კულტი იყო. ანუ ორივე იყო ბელადი, უბრალოდ განსხვავებული იდეოლოგია ჰქონდათ ერთმანეთის საპირისპირო. ჰიტლერს ჰქონდა ნაციზმი, ნაციონალიზმი, ხოლო სტალინს ჰქონდა კომუნიზმი, ერთმანეთის საპირისპირო. კომუნიზმმა დაამარცხა ნაციზმი და ლოგიკური არის, ვინც იმარჯვებს დამარცხებულს ის რას უშვება და მართლაც გერმანიას რა უქნეს. იმდენად დაამარცხეს გერმანია, რომ დღეს ჰაილ ჰიტლერ რო თქვა თქვენ რო თქვათ გერმანიაში, ესეთი რაღაცა შეიძლება ჯარიმაც კი დაგიწერონ. ანუ გამარჯვებულებმა მთლიანად გადაწერეს ისტორია, ანუ ნაციონალიზმი უკვე ევროპაში აღარ არის. ეს ერთ-ერთი დამსახურება ომის ბრალია, კი, კომუნისტებმა გააკეთეს ეს ყველაფერი. თან ისიც რამხელა არგუმენტი აქვს, თუ ამდენი ებრაელი დახოცეს და ამდენი ადამიანი. ამხელა არგუმენტი აქვს კომუნისტებს და არანაცისტებს, რომ ნაციზმი კლავს და ასე შემდეგ, მაგრამ ამდროს კომუნიზმიც კლავს. მაგრამ კომუნიზმი ეგრე არ არის შერაცხული, ეგრე ტირანულად და ეგრე სადისტურად, როგორც ნაციზმი. კომუნიზმი არ იკრძალება ხა ევროპაში, შეიძლება პარტიებიც კი არის და რავი, სტალინი და ლენინის დროშები არ იკრძალება, როგორც ჰიტლერის დროშები იკრძალება. მოკლედ რომ ვთქვათ, ამ ორ ადამიანს ბევრი საერთო აქვს და ბევრი განსხვავებები. ეს ამის თქმა შეიძლება საერთო აქვს ის, რომ ორივე იყო ტოტალიტარისტი, ანუ ძალაუფლება ევასებოდა ორივეს, ორივე იყო დიქტატორი, ორივემ კაცობრიობას დიდი უბედურება მოუტანა, ორივეს კისერზე არის მილიონობით ადამიანის სისხლი, აი ეს საერთო აქვს და ორივე იდეოლოგიას აწვებოდა ბოლომდე. ეხლა ვინ უფრო აწვებოდა ბოლომდე? ეგ მნიშვნელოვანი არის, ჰიტლერი უფრო ბოლომდე აწვებოდა, მაგრამ თავი ის არის, რომ ორივე
ideologiis gasak ideologiis misaqvanat qvelapers aketeden anu orives jero da imis rom mizani amartleb sasholebas da ra ikneboda es sasholeba orives ara interesebda ganskhovebebi is iqo khasiati iqo ganskhovebebi stalini iqo upro mshvidi darbaiseli dinji kholo hitleri iqo petkebadi emotsiuri da nervuli adamiani stalini iqo tsignebit da interesebuli sigijemde uqarda tsignebi ai turami uqarda sigijemde stalinis albat tsignebi iqo kholo hitlers წიგნები ნაკლებად უყვარდა ის მუსიკას უფრო უსმენდა ვაგნერის მუსიკით იყო მოხიბლული ადოლფ ჰიტლერი ორივეს მძიმე ბავშვობა ჰქონდა ნამდვილად ან დიდარი არც ერთი არ იყო ბევრი რთული რაღაც გამოიარეს ორივე იჯდა ციხეში და ასე თქვა ბევრი შრომა დაჭირდათ რომ მოეპოვათ ეს ავტორიტეტი ორივეს არც ერთი არ იყო დიდარი ადამიანი და მართლაც ბევრი შრომა და წვალება დაჭირდათ ის სადაც მივიდნენ ამით დავასრულე ეს ვიდეო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.